მე ხესამზე აქ. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა ხალხო, აბა როგორ ხართ? დღეს არის შაბათი დღე. როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით, როგორ გიკითხო? სახე დაიბარე გადაჭიმული მაქვს საშინლად უნდა წავისვე ჩემი კრემი. შენ სილმარი ნახო. შენ კიდე მაგის ემოციაში ვარ, აქ თხილს ხალა. პირველი ყავა დავიშხი ჩემ. ხო და საშინლად რო გაიხვიძე და გიხარი, რო გაიხვიძე და გიხარი, რომ სიზმარი იყო. აი, გეფიცები ვინ კიდებს აი ამას ყოველ დღე იქ არ ვიცი. აი, გუშინ ხო ჩამოვსვენ, ეხა ისევ იქ არის ჩამოყონწიალებული ნერვი არა მაქვს. აი, მართლა არ მაქვს წარმოდგენა. ხო და ასე. დავიკითხე ახსნა. ახსნა არა, ისიც საშინელი ოც სიზმარი იყო. მაგან ცოტა დამამშვიდა. მაგრამ აი ისე ანუ არ ვიცი. წყალი მწყურია. გუშინ გავაკეთეთ ისა. პოპკორნი. ხო და დაგვეწვა ერთი, ორი ქონდა და ალაპარაკავდით მე რა თუკა და ესე უნდა იჯდე მიკროტალღურში ვაკეთებ, ან ზუსტად წუთები უნდა მიუთითო. ან თუ ზუსტად არ ვუთითებ, უნდა იჯდე და უსმინო. ანუ ზუსტად წუთების მითითება ძნელი, იმიტომ ყველა სხვადასხვა ის აქვს რა. სიმძლავრე და შეიძლება ის წუთები იმას არ ეყოს, ან ზედმეტი მოვიდეს. ანუ მაინც უნდა უსმინო რა და ისა. ერთი დაგვეწვა, ვაპარაკობდით. გუშინ ვუყურებ ფილმს, რომელიც ძალიან გამაბრაზა. Кто-то видел мою девчонку, ესე ქვია. ძალიან გამაბრაზა ფილმი. Секунду назад было нежно и тихо. Летали, шептали, любили, затихли. სადაც დიდ სიყვარულს ღალატობს ადამიანი. მეორე ამას ვერ უძლებს და ეს ადამიანი მერე შეიცხოვრება. თვითონ არის ტანჯვაში. თურმე უყვარდა თვითონაც. ხო და მერე ვლაპარაკობდით. მე და თორნიკე მაგაზე ეგ მომყევი და მითხრა რომ ისო მე მომწონსო. ეხა გადიან ვეფხის ტყავასო. მე მგონი პირველი ბავშვია რომლისგანაც ჩემი დროიდანაც გავიგე რომ ვეფხის ტყავოსანი მოსწონს. მე ვერ იტანენ ხოლმე. ანუ ვეფხის ტყავოსანი კი არა, ანუ ვეფხის ტყავოსნისებური სიყვარული, მეგობრობა სიყვარული. თვითონ როგორც იქ არ. ეგ. რაღაცა ესე გამიხარდა. ხო და აი ამ თემებზე საუბრობდით და დაგვეწვა იქ გარეთ დევს. განახოთ ერთი როგორ დაგვეწვა. ეს მე შემოგვიდი, იმიტომ მომიტანა, ძალიან კაი წლის ამოგეს მათ შორის. რაღაცას დარჩავდა. სამი დღე რო არავინ მოიკითხა. მე მომიტანა. ნახეთ. აუ, თან ისეთი სუნი აქვს. აქ შენ და ჩავდო. კატასტროფა სუნია. მე თავანდელი კახა. მე ვთქვათ, დავსვი მოსახარად მიკითხული. ეს გამოუტანებია რენალის მისივე გაკეთებული ყოფილა. სიგარეტები. ხო და დახმოლისა და ხოლისა. ხო და ასე. ასიტო ამბიგეთ. დეომშვიდობისა ყველა. ხო შაბათია, ბავშვები წავიდნენ რუსთავში. ეს გაციებულა უკვე სანამ მოვედი. ეს მეძინება. ხო ნახეთ. უყურეთ პროსტა. იქიდან ჩამოცვივდა და ზედ დამეცა. აი იქ რო აშენებენ. აქ. პროსტა ნახეთ. გუშინ ხო გვაყიდინა აი ეს კატა, რომელსაც სამი კნუტი ყავდა, აი ესენი ამისია. ხო და დღეს წაგვიყვანა ამის საყიდად, აი ნაცრისფერი, აი აქ უსხედან ხალხო ეს კნუტები. გიხსნება ეს, ამასაც აგერ. და აი ესე ამას ორი ყავდა და ორივე ნაცრისფერი, ამას ორი თეთრი ყავდა და ერთი ნაცრისფერი. ამას სამი, აი ესე გვაყიდინა ეს კნუტები და თან აქ ისინი მოყვება, ნახე ორივეს. მე საყვარლობა. აქ ნახეთ ეს ახატია რომ სამია. It's a mommy cat. It's a boy ძალიან შეყვარულია. მე ესე იგი არ შემიძლია. ახლა კიდე სხვა ფერია იქ და ხვალ იმასაც მოითხოვს. ვიცი. ეს ძეები 4 ცალი. იმიტომ რომ ძეებს სვავენ ავა ჩაი და ეგეთებში. და კიდე რა ვიგებთ. აი როგორ მიძინება ნეტა იცი. აი ეს ბოტელი ჩემთვის. ჩავდო პირდაპირ მაცივარში. დიდი ხანია მინდოდა ეგ არის იოგურტოვანი ნაყინი. ორი ცალი ეს იყიდა. ტვიქსი. ეს გუშინ მოგვეწონა და კი ამას ალუბლისის აქვს გულში. ტოფიტა იყო უმა. აი ეს გებეტოა იყო. და ეს. ეგ და ეგ. დიდი სიურპრიზი იმ სათამაშოს 95 ღირს. ადიქტო ბრაუნი, აი ეს 5 ლარი კოქტეილი. ბებეტო. ჩემი ნაყინი კორნეტო 6 და 2 ღმერთო. მოვიდუღოთ ყავა. ბავშვები წავიდნენ რუსთავში. ვაცილე და ეხა ვჭამოთ ასე კოფე. შაქარი. ჭიქა წყალი. ესეთი ხვალ 10 დაბრუნდება. მოლი მღერი სული ხარობს ბრუნავს დედამიწა. უღრუბლოცა უძირო ზღვა რა გინდა სხვა. ღერთმა მადლობა ყოველი დღისთვის, რა ბედნიერება, რა კარგია. უფ. ამაზე ამოვიყოფება რენალის გაკეთებული, აბა როგორია? ნახოთ. არა, ადრეც მიჭამია და ვიცი გემრიელია. ასე, ცოტა თხილი. და დასაყოლებლად მინდა ცოტა ყველი. გუშინ ვიყიდეთ ძალიან გემრიელი ყველი. აი აქვე ახლოს მაღაზიაში. სად წვიდულობთ ხოლმე. ყველი არის საჭმელი, რომელიც ჩვენთან უყვარს ყველას. ანუ ძალიან იშვიათი საჭმელია, რაც ყველას უყვარს ჩვენთან. მე პროსტა რძეა. ანუ ამ დროს სანამ ბალახი არის, კარგი ყველიც არის. გალაქშიც კი. მერე უკვე რო გადაიწובה ეს ბალახი, მერე უკვე ძნელია. იცით როგორ ხდება ყველი და მიწისთხილი? აბა, ადუღდი ძვირფასო. უცებ ამოვარდება ხოლმე. წამოვიდა და წამოვიდა უცებ. აჰა. წავიყოთ. გზები დამეყარეთ ცემენტი. ანუ იქ გავლა არის საშიში. რაღაცები რო აქვს დაფენილი, ეგ ვაფშე არაფერს არ იცავს, აი ვითომ რო აქვთ რაღაცები გაშლილი. საერთოდ არ იცავს ეგ, შეიძლება რომ დაგეცეს ზედ. პატარა ვიდეოს TikTok-ისთვის ჩავწერ და გავაგრძელოთ. უგემრიელესია. ავიყო ჩავლენა არის. მონი ყველი. აი გამოყვარს. ტკბილი უნდა. ყველი არ უყვარს. ეჭამე? მოდი აბა თხელი მოგცა. თხელი არ იყო, ვაიმე რა კაი აღმარჩუჩა. კარით საუხრება ძალიან დაიჩინი. ამ ვიდეოში ალბათ ჩავსვავ გუშინდელი კადრები მაქვს და გუშინ წინდელიც. მოკლედ აბა გადავხედოთ კომენტარებს. ლელო სალამი. ირინა, მიყვარს ეს გოგო, ბედნიერი იყავი უსაყვარლესი შვილების დედიკო. დიდი მადლობა, ძვირფასად მოვიტანე, ნახეთ, ვერ შევჭამე იმის მერე საერთოდ. ნახევარი ნაჭერი პური მივატანე ჩემს ყველს კიდე. ირმა, სადარდებელი არაფერი გაქვს საყვარელო, ჯამრთელ და ბედნიერად იქნებ მუდამ. დიდი მადლობა ჩემო საყვარელო. ბედნიერი დღეო ირმამ და ბედნიერი დღე ყველას ჩემო კარგებო და საყვარლებო. ვაიმე ნინი, კიდევ კარგი. ევამ ვერ ნახა ეგ გეკონი. ნინი მეუბნება, რა საშინელებაა, მეც მოვკალი შარშან ხრლიკი სოფელში და მთელი კვირა თვალებიდან არა მომდიოდა, ისე მეცოდებოდა. აი მეც ძალიან განვიცადე, არ მინდოდა რომ მომეკლა, მინდოდა რომ დაგვეჭირა, მაგრამ შეამჩნია იკა მაგის დამჭერი არ იყო და თან მერე არ მინდოდა რომ ისე მოეკლა, რომ ცისხლი დაღვრილიყო, ასე ვთქვათ, და კედელი და ის მეწმინდა მერე. ხო და მე საერთოდ არ ფიქრობდი რომ მოკვდებოდა. არ ვჩებ არც მოკვდა, იკა მთქვა თავი ქონდაო ესეო და ანუ თავზე კი არ მიმირწია, ისე მთლიან მივარჭია, თან ეს პლასმასის ცოცხები რო არის, იმისი აი ეს პლასმასი კი არა, თვითონ ცოცხი მივარტყი და რა ვიცი, აბა. ოღონდ ორჯერ მივარტყე, ერთხელ კედელზე რო დავარ და ერთხელ იატაკს, მაგრამ თავზე მე მკვლელად გრძნობდი ძალიან დამნაშავედ, მაგრამ ვერ დავტოვებდი სახლში. დაჭერით კიდევ რავი, იკამ თუ ვერ დაიჭირა, მე ვერასდროს დავიჭერდი. იკამ დაჭერაში უფრო სწრაფია. ლელანი, ჯანმრთელობას გისურვებ ჩემო ლამაზო ექიმთან წასვლა ჩემთვის ერთი სიკვდილია. ცუდად ხვდები წინასწარ. შევდივარ შენ მდგომარეობა. ხო, მეც ვერ ვიტან. მაგრამ აუცილებელია. ნათია, შეგერგოთ ნინი, ბევრი სიტყვა და სიყვარული თქვენს ოჯახს. მადლობა. Facebook-ზე როგორ უნდა ვნახო ეგ პრალინეო. მარონის საკონდიტროსია. მიყვარხარ ბედნიერი და წარმატებული დღე. ქრისტინე, მოგესალმებით ძვირფასო ბრაუნის ეპილატორს რო შევხედე დამაჟრიალა. მე მქონდა და საშინელება იყო ჩემთვის ჯერ გაკეთების დროს საშინელი ტკივილი, მერე მოშუშება 4 დღის მერე ისევ იწყებდა თმა ამოსვლას. ეხლა მაქვს ბრაუნლის ლაზერი, საერთოდ როგორ ვცხოვრობდი მის გარეშე, ისე გადის 2 კვირა თუ არ შემაწუხა თმამ არ ვიბარსავ. ძალიან ძვირია და თუ შეძლებ ყიდვა საოცრებაა. ხანდახან ვნერვიულობ თმა ცოტა რო ამოდის საში ხო არა თქო. თავიდან ვიყენებდი ყოველ მეათე დღეს, ეხლა ვიყენებ თვეში ერთხელ, ბეზაპასს ვიყენებ თვეში ალბათ სამჯერ. ანუ ეს რომელია, რო იპარსავ და მერე რო აკეთებ, ხო? ხო, აი არ ვიცი, ლაზერი არ ვიცი, ვფიქრობ ლაზერი, მაინც მეშინია. თუმცა ლაზერი ეფექტურია, საერთოდ. აი სახლის ლაზერი არ ვიცი, მაგრამ ისე ლაზერი ძალიან ეფექტურია. ნინონ, გველი კედლებზე ადის და ხეზე ცოგუში ვნახე, ვაიმე, TikTok-ზე ვიდეო ვნახე, კედელზე მიდიოდა ზემოთ. და საერთოდ იმ ფანჯარას მე თუ იმ ოთახში არ ვარ, არ დავტოვებ ღიას, ფორთოჩკას, მთელი დღე ღია მქონდა. სასიამოვნოა რომ ნიავდება სახლი. მანანა, კარგი დღე მოგცეთ. მაია, კარგი ბედნიერი დღე. მაკა, ბონი, როგორი საყვარელი ხარ, ნინი. თამრიკო, საყვარელო გოგო, მადლობა ჩემო ძვირფასებო ყველას. კარგ დღეს გისურვებთ ყველას, მე და ბონი, აი ბონი ნახეთ. კარგ დღეს გისურვებთო, ამბობს ბონი, ხო ბონი? ხო? უყვარს ან ესე მზეზე ჩამოჯდება ხოლმე, მე თუ აქ ვარ აივანზე. ეს ყოველთვის აი აქ გამოვა და მიეფიცხება მზე, საერთი საყვარელი, ჩემი საყვარელი გოგო არის. ჩემი საყვარელი გოგო არის ბონინო. კარგი დღე, გაკოცით.